Я мушаюсь. Мэрия Стамбула бис акция грзелдеба. Амцутебши Тбилисис мэрия шиса транспорто сам сахури супросия как джохадзе. Микроавтобус бис гапитсули мзоле биса инициатива джгупс худеба. Рекорд мзоле маше ходритат самам деганат хадес исини джохадзе стан от хзиритат мотхомнас дах. Эйне бенда акция зим гопеба тамар буба шуили тамар. Рашет экселоде биан мула параке бис дасруле бишем дек золе бида роди сапиреме сам сахуши газлас туарит снабили. Амцутебшим зголебис са инициатива джгупис цевребит, Тбилисис сатранспорто самсахурис хамзганелс хутебиан зголебис 4 мотхона акт, эс арис идмет анми статусис гаукмеба, асеве тарифебис гадахедва, амастанове зголебис сурс ро, сурт ром автомобилис техникури шемоцмеба матвис сасурол адгилас чаатарон, да асеве мохте социалура дауцолта баратебис агдгена. Им шемтховаши китуэс 4 мотхона ар дакмакопилдеба, зголеби укан тендерис пиробебис гаукмебаса да самартлиан гаремоши ахали тендерис чаатаребас моитховен. Инициатива джгупи амцутебши хутеба Акаки Джохадзес да ჩვენში უკვე დეტალებს შეხვედრის დასრულების შემდეგ შემოგთავაზებთ. Сами тендерис гаукмеба. Игри არ არის, მო, შენ რა იცი? Შენ გაცხოვს მე არ მაწყობ. Რა დაბარებო ხის სახელი? Რა კან დაწყობა? Პირველი გუნდი უნდა იყოს გასმიშელი. მანქანის დაწყებას რას ეძახი შენ? დაწყვაზე რომ ნოლიდან უნდა იყოს დაწყვაული. ნოლიდან. 50 ლარიად, 20 ლარია ყველაფერი უნდა აგინასყაუროს დაწყობა. ჩვენ როგორც კომპანიისგან ვიცით, 50 ლარი თვითონ მანქანიდან თვეში შედის თბილისის მერიაში. Აი ამიტომ უნდა მოგვაქციოს ბატონმა ქალაქის მერმა ყურადღება. Ჩვენ გვერდჩივდა რა თქმა უნდა გიგულავსა შეხვედრა, იმიტომ რომ რეალურად ვიცით რომ გაწყლებს იღებს ის და არა ჯოხაძე, ეს არის შემსრულებელი, მაგრამ ზღოლების დაწილმა, დიდმა ნაწილმა გააცხადა რომ ამ შეხვედრას აზრი აქვს. ნახოთ, იმედია სათანადო უფლებამოსილებები და უფლებები აქვს მიცემული და დავალებები მას უგულავასთან და იმედია კეთილგონირებას გამოიჩენენ და თბილისელებს არ გაწირავენ სატრანსპორტო კოლაფსისაკენ. პირველი არის ინდივიდუალების გაუქმება, გეგმის დაკლება. Шабат пират гасасаулебзе киде гансхвебулат манканис техномсахуреба тарифебис гадахведа гадахедва хазебис михедвит километребис михедвит социалури баратебис агдгена და ბოლოს თუ ეს ამ მოთხოვნებიდან გამომდინარე ბოლოს ტენდერის გამოქმედას მოიწოდოს განთავისუფლებული ბიჭების აღდგენა. Дхэс ასევე акციაზე იმყოფებოდა ავსტრიელი ბიზნესმენი, რომელიც ტენდერის პირობების გაუქმებას ითხოვს, როგორც მან ჩვენთან საუბრისას განაცხადა, ის ფლობდა სამაშრუტო ხაზს ტენდერის ჩატარებამდე, თუმცა ამაშინდელმა ხელისუფლებამ მას ეს ხაზი ჩამოართვა, ტენდერი კი უკანონო პირობებში ჩატარდა. Მე ერთ-ერთი ვარ იმ 5000 ადამიანს შორის, რომელმაც ინვესტიცია ჩადოდა ტენდერში მონაწილეობა სურდა. მაშინდელმა მთავრობამ მოგვიწოდა ჩამოსულიყავით და ბიზნესი გვეწარმოებინა. Მე მსურდა სამარშრუტო ხაზი, მაგრამ მაშინდელმა მთავრობამ ჩამომართვა. Მას შემდეგ სურვილი მქონდა ტენდერში მონაწილეობა მიმეღო, მაგრამ ტენდერი უკანონოდ ჩატარდა. ახალი მთავრობის პირობებში სამართლიანობის აღდგენის იმედი გვაქვს. Амцутебში საინიციატივო ჯგუფის წევრები კვლავ ხვდებიან აკაკი ჯოხაძეს მერის მიმდებარე ტერიტორიაზე კი აქცია გრძელდება. დიდი მადლობა, თამარ ბუბაშვილი საუბრობდა პირდაპირ.